კომპანია RMG აგრძელებს გაეროს მდგრადი განვითარების მეოთხე მიზნის ფარგლებში ხარისხიანი განათლების მხარდაჭერას. წლების მანძილზე ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა არაფორმალური განათლების პროექტებისა და სტუდენტური პროგრამების შეთავაზების პარალელურად კომპანიამ წლის დასაწყისში ახალი პროექტი წარადგინა, რომელიც სამთო გეოლოგიურ დარგში მოღვაწე ახალგაზრდა მეცნიერთა მხარდაჭერას ითვალისწინებს. ბოლო თვეების განმავლობაში BMG-ის მაყურებლებს RMG-ის ახალგაზრდა მეცნიერთა მხარდაჭერის რამდენიმე მონაწილე უკვე გაგაცანით. ახლა კი ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტის კიდევ ორი თანამშრომელი ნინო კობახიძე და რეზო ვეგუა უნდა გაგაცნოთ. ამ პროფესიას რომ მირჩევდნენ ორივესთვის გადამწყვეტი ფაქტორი ბუნებასთან სიახლოვის სიყვარული აღმოჩნდა. ნინო კობახიძე და რეზო ვეგუა ძლება გეოლოგიას მიჰყვებიან. ამ დარგში ვითარდებიან, წინ მიიწევენ. ორივემ ბაკალავრიატზე სწავლისას გადაწყვიტა, რომ მომავალი გეოლოგიასთან დაეკავშირებინათ და დღემდე ექსპედიციებში, საველე თუ ლაბორატორიულ სამუშაოებში თავიანთ მაქსიმუმს დებენ. რაც ყველაზე მთავარია, ფიქრობენ, რომ წლების წინ პროფესიას სწორად აირჩიეს და საქმეს განსაკუთრებული სიყვარულით ასრულებენ. მე ვარ გეოლოგიის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი. 2020 წლიდან ჩართული ვარ მთლიანად სრულყოფილად გეოლოგიურ სამუშაოებში, მონაწილეობას ვიღებ პროექტებში, რომელიც დაკავშირებულია გეოლოგიასთან, კონკრეტულად უფრო სედიმენტოლოგიასთან. მე ვარ რეზო ვეგუა, პროგრამა გეოლოგიის დოქტორანტურის მეორე კურსის სტუდენტი. მუშაობ ალექსანდრე ჯანელიძის გეოლოგიის ინსტიტუტის ინჟინერ-გეოლოგიის თანამდებობაზე. ჩემი ძირითადი საქმიანობა არის უკავშირდება კომპლექსური გეოლოგიური კვლევის ლაბორატორიაში, სადაც ვახორციელებ გამჭვირვალე თლილების დამზადებას, ასევე XRF სპექტრომეტრისთვის ნიმუშების მომზადებას და ანალიზების გაკეთებას. გარდა ამისა, მოღვაწეობ სამეცნიერო სფეროში, რომელიც ძირითადად უკავშირდება ჩემს სადოქტორო თემას. როგორც თავად გვიყვებიან, გეოლოგიური კვლევის მთავარ და ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპს სწორედ საველე სამუშაოები წარმოადგენს. თავიანთ აღჭურვილობებს ტექნიკას შეაგროვებენ, ზოგჩენდაში ჩააწყობენ და სხვადასხვა ადგილებზე ნაწილდებიან. ყველა საველე სამუშაოს თავისი ისტორია და თავგადასავალი აქვს, საყვარელი ლოკაციებიც აქვთ, სადაც მუშაობა განსაკუთრებულ სიამოვნებას ანიჭებთ. საუკეთესო ნაწილი კი მაინც საბოლოო შედეგია ხოლმე. ვახდენთ შრეების აღწერას, შრეების დეტალურ აღწერას, იდენტიფიცირებას, GPS კოორდინატების აღებას, ფოტო გადაღებას, გეოლოგური კომპასის გამოყენებით ქანების განლაგების ელემენტებს ვზომავ დახრის კუთხეს და ქანების აზიმუტს და შემდეგ უკვე მიგვაქვს შერჩეული ნიმუშები კამერალური სამუშაოებისათვის. მეორე მნიშვნელოვანი ეტაპი გეოლოგიური სამუშაოების არის კამერალური სამუშაოები. კამერალური სამუშაოების დროს ნიმუშების ნაწილი მიდის ლაბორატორიაში, ნაწილზე ხდება შლიფების გაკეთება, შლიფების შესწავლა შემდგომ ხდება გეოლოგიური მიკროსკოპის დახმარებით. შლიფებში ვსწავლობთ ვახდენთ ქანების იდენტიფიცირებას, თვითონ შლიფში ვადგენთ მინერალებს, მარცვლის ზომას, სტრუქტურას და შემდეგ უკვე ხდება შეფასება, ზუსტი იდენტიფიცირება. შემდეგ საქმიანობა ლაბორატორიაში გრძელდება. ორივე ალექსანდრე ჯანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტში მუშაობს. თავიანთ საქმეს ინაწილებენ დაკვირვებებს და შესწავლას იწყებენ. ზუსტად ისაა ის, რისთვისაც ხშირად დამღლელი, დატვირთული და შრომატევადი ექსპედიციები და საველე სამუშაოები ღირს. საბოლოო შედეგი. თუმცა დღემდე როგორც ყველა ახალგაზრდა მეცნიერისთვის, ისე მათთვისაც მთავარ გამოწვევად თავიანთ სფეროში შესაძლებლობებზე ხელმისაწვდომობა, რესურსების დეფიციტი და დასაქმების არეალის სიმცირე რჩება. ამ ნაწილშიც უკან არ დაუხევიათ. ყველა შანსი გამოიყენეს და კომპანია RMG-ის ახალგაზრდა მეცნიერის პროგრამის გამარჯვებულებს შორისაც მოხვდნენ, რამაც ფინანსურ წახალისებასთან ერთად უფრო მეტი თავდაჯერება და мотиваცია მოუტანათ. RMG-ის სასტიპენდიო პროგრამა მნიშვნელოვანია ახალგაზრდა მეცნიერებისთვის, რადგან ის ხელს შეუწყობს მათ და მისცემთ დიდ мотиваციას. პროგრამა გამომადგება პირველ რიგში ჩემი სადოქტორო თემასთან დაკავშირებით, რადგან მეცნიერება დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული, ასე რომ გამოვიყენე მაქსიმუმში. RMG-ის ახალგაზრდა მეცნიერთა პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა ჩვენთვის, ჩემთვის, ყველა მეცნიერისთვის, რომელიც ჩართულია გეოლოგიურ სამუშაოებში, დაგვეხმარება მომავალში мотиваციის ამაღლებისთვის და ეს ჩვენი ისტორია ასევე ძალიან დიდი წინაპირობა იქნება ახალგაზრდებისთვის, რომ დაინტერესდნენ და მეტი ინტერესით და мотиваციით ჩაერთონ ჩვენს საქმეში.
ის ინსტიტუტი კი, რომელსაც რეზომ და ნინომ თავიანთი გეოლოგიური საქმიანობა და კარიერა დაუკავშირეს, უკვე ერთ საუკუნოვან ისტორიას ითვლის. ალექსანდრე ჩანელიძის სახელობის გეოლოგიის ინსტიტუტი 100 წლის იუბილეს საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციით აღნიშნავს, რომელიც 16 ოქტომბერს გაიმართება. როგორც ინსტიტუტის დირექტორი თამარ წუწუნავა გვყვება კონკრეტულად მათთვის და ზოგადად ქართული მეცნიერებისთვის თავარი გამოწვევა ახალგაზრდა კადრების დეფიციტია. RMG-ის ახალგაზრდა მეცნიერის პროგრამა კი მათთვის შანსია, რომ ახალგაზრდები წახალისდნენ, ძვირადღირებულ რესურსებზე ხელმისაწვდომობა შეიქმნენ, პროფესიულად განვითარდნენ და განათლება გაიღრმავან. მამ ახალგაზრდებმა დაინახეს, რომ ისინი შეამჩნიეს, დააფასეს, მხარი დაუჭირეს და გვერდში დაუდგნენ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდა ამისა, სხვა ახალგაზრდებისთვის ეს არის мотиваცია, რომ უკეთ იმუშაონ, გამოიჩინონ თავი, განავითარონ თავისი პროფესიული, ასე ვთქვათ, საქმიანობა და ასე შემდეგ. დღეს საყოველთაო დეფიციტში ახალგაზრდების მეცნიერებიდან გადინებისა და მათი ნაკლებობისა ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ მოვიზიდოთ ისინი, დავასაქმოთ ჩვენთან და რაც ყველაზე უფრო მთავარია გავაჩეროთ. და ამის მიზეზი ალბათ ის მცირე ანაზღაურება, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში მეცნიერებაში არსებობს სამწუხაროდ. მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ ესეც ალბათ გამოსწორდება და რამენაირად მოვახერხებთ, რომ ეს დეფიციტი ავუხრათ. ნაბიჯ, შეიძლება მძიმედ, ცოტა ნელა, მაგრამ ჩვენ მაინც პროგრესის გზაზე ვართ და განვითარებისკენ მივდივართ, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე სამეცნიერო თვალსაზრისით. ძალიან დიდი კავშირები გვაქვს საზღვარგარეთის გეოლოგიურ ორგანიზაციებთან. აქტიურად მონაწილეობენ ჩვენი მეცნიერები, მათ შორის ხას უსვავ ახალგაზრდები საერთაშორისო ღონისძიებებში სხვადასხვა სახის და ჩვენ თვითონაც ვატარებთ ასეთ ღონისძიებებს. ახალგაზრდა მეცნიერის პროგრამის გამარჯვებულებს შორის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის, საინჟინრო გეოლოგიისა და ჰიდროლოგიის ინსტიტუტის, გეოლოგიის ინსტიტუტის, კავკასიის მინერალური ნედლეულის ინსტიტუტის, გეოფიზიკისა და სამთო ინსტიტუტების თანამშრომლები არიან. თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. RMG-ს, რომელიც ამ პროგრამის საშუალებით მომავალში საკუთარ წარმოებაში კვალიფიციური ახალგაზრდების დასაქმების მიზანი აქვს, წინ კიდევ ბევრი გეგმა აქვს.